Die Madlobe, Pirodrik, Schirom, Dauktam, das Interview, Edres Magorobeli, Pirolat, Gaitsnops, Lukas, Iradis, Dedas, Lukas, Dedas, Romlis, Ambaumats, Schedzra, Teli, Chöni, Kueranar, Amhotes, Kalaki, da Pirolik, Miret, Samzimari, Chemganat, Chemi, Telekompanie, Skanat, da, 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 Detalebze gadavalt, რაც თქვენ სათქმელი გაქვთ, რაც მეც კითხვები მაქვს, როგორ ბიჭი იყო ლუკა? Პირველ რიგში ეს მოგვიღებით. Ლუკა იყო ძალიან თბილი, ძალიან მიზანდასახული. Ხალისიანი. Ძალიან მიზანდასახული. Მოსწავლეც კარგი მოსწავლე იყო. Არავისთან პრობლემა არ ჰქონდა. Არავისთან. Ძალიან გულთბილი, ჰქონდა მიზნები. Უნდოდა Touristul se agenta și chartul e coise de oțin de bebe conda. E ziabda arabul scolas. Ta zusta timți în aguirași. Sana mes pedicer. Mascana ce scamă utanda. E ziabda arabul scolas. Ți-a vedit, nahete scola. Arabul este aula unde? Da, arabul este aula. Țalia bednierii, da, da, da. Gakwe televiz chanish nuli konda, unda zasuli, o, imkwirida, rotsai sambavi mohta. Megona gadavlahet, is tormetizil sasakshi, taeguba mama. Konda tavisi emocija ratkma unda ubaba mama bubavsh. Nu, tanda tan sheve chuet, sheve guet gadavitanet. Nu, ola peri rikse iqo erti sitqit. Gadaviqvanem tsvane skolashi, imito gadaviqvane, ro chota gatsdenebi akh mogexsenebat es asaki, chota sizarmatsis periodia. Ar mindoda etsdina gaqvetilebi da gadaviqvane imitom rom ik iqo datsva. Megona rom meti quradgeba ekneboda, meti aghzdelobiti midgomebi ekneboda tam skolashi. Tore marto magatvis ar mimindia me mam Lukas aghzrda. Მე თავიდან ბოლომდე ჩართული ვიყავი ლუკას აღზრდაში. Მთელი სიცოცხლე, მთელი შესაძლებლობები გავაკეთე იმისთვის, რომ ლუკას სწორგზაზე დამდგარიყო და იდგა კიდევაც. Ციდან არავინ არ არის ჩამოფრენილი. Ყველამ იცის ეს პერიოდი, ეს ასაკი, რა რთული ასაკია. Ეს ჩემთვის იყო რთული, ჩემთვის იყო უმამო ბავშვის, რომ მეშინოდა და ზედმეტად მეშინოდა ალბათ. Da, გამოვიდა ისე რომ იმ სკოლამ გაიმეტა ჩემი ლუკა იმისთვის რომ კედლები დაჩხაბნა მე არ მოუწონებდი არც ამას ლუკას ჩემი სასჯელი ეყოფოდა აი მოდით მივყვეთ ყველაფერს თავიდან ქრონოლოგიურად ეს არის 10 დეკემბერი თქვენ ლუკასთან ერთად მიდიხართ პოლიციაში ხო სადაც ლუკა სადღაც 6 საათზე მეტხანს იკითხება აი რა ხდება ამ ხნის განმავლობაში შეგიძლიათ ქრონოლოგიურად აღიდგინოთ მთელი ეს პროცესი დამირეკე საათში 5-ის ნახევარი იქნებოდა მილიციის პირველი განყოფილებიდან დიდუბიდან გირეკავთო და ელიკო ჩხიტონიძე ბრძანდებითო და კი მეუთხარი ელიკო ვარ ჩხიტონიძე ლუკა თქვენი შვილია დიახ ჩემი შვილია სად არის ეხლაო და 5-ზე უნდა ყოფილიყო მასწავლებელთან მათემატიკის მასწავლებელთან და ცოტა ადრე ხო უნდა გასულიყო სახლიდან და მეთქი ჯერ ეზოშია გასული და მასწავლებელთან უნდა იყოს მეუთხარი და მოიყვანე თქვენი შვილი და მოდით განყოფილებაში თავისთავად გავნერვიულდი რა თქმა უნდა პოლიციის განყოფილებაში ეს იყო ჩემთვის ტრაგედია რომ იტყვიან გავნადგურდი არაფრის ცხოვრებაში არ მეშინია მეშინია მილიციის და ხსენება რა განყოფილების ხსენება ეს იყო ჩემთვის არ ვიცი სიკვდილი უცებ ჩავიცვი და თან მე უთხარი მე რომ ვერ ვნახო მეთქი ჯერ რომ მე მოვიდე რა ხდება გამაგებინოთ და მე მოვიყვანო ლუკა არ შეიძლება მეთქი და არა შენ რაში მჭირდები მეუბნება ვინ რეკავდა მარიანა ჩოლოიანი მითხრა სახელი და გვარი რომ მარიანა ვარ ჩოლო იკითხე გამომძიებელი განყოფილებაში მარიანა ვარ ჩოლოიანი და მოდი ჩემთან ჩავიცი მეც წავედი დაურეკე მათემატიკის მასწავლებელს და უთხარი რომ პოლიციაში ვარ დაბარებული აგერ ჩვენთან პირველ განყოფილებაში და რომ მოვა ლუკა უთხარი რომ მოვიდეს ტელეფონი არ ქონდა ლუკას წაღებული 5 საათი სრულდებოდა შევედით განყოფილებაში
შევედით, დავსხედით და იცი 2-ზე ხართ ქალბატონო დაბარებულიო, რატომ მოგიყვანეთო და არ ვიცი, მოხარ მაინტერესებს მეთქი, მე საიდან უნდა ვიცოდე. Არჩენ არ იცი ვაჟბატონო, ლუკას ეუბნება და არც მე არ ვიციო ლუკა რაზე ვარ. აი ჩვენ კი ვიცითო და მიგვითითა მწვანე სკოლის წარმომადგენელზე და მაშინ შევხედე მე ამ წარმომადგენელს გოჩას. Რო შევსულ ვარ მე ეს გოჩა იქ გველოდებოდა. Ჩვენ წინასწარ იყო იქ მისული ეს გოჩაც. Ხო და მე შევხედე და მე მივესალმე ამ გოჩასაც და აი მე და გოჩამ ჩვენ ვიცითო რაზედაც ხართ მოსული რაზედაც დაგიბარეთო და გითხარით მე უთხარი. Schön arizio, Lukas Eovna, ich so, Kedlevio, wie Muchatao, Journal, wie Gapucha, Dapa, wie Gapucha, Oskola, Schioda, Arvizio, Luka, Mutrami, Araperi, Arvizio. Andros, ei, es Prozess im Telexisat, in Unksel, der wurde, Quent, Hedau, die Zustatrachte, wurde, die Smoda, Hom, ei, ein Intonatia, Roguri, weiß, det alle Berua, wird er, Tavidan, Rogurz, Kidamirka, Maschin, Huau, Nischnero, Schen, Rashim, Chirdevi, Tavidan, wie Armometzona, es Gabraze, Bulitoni. Მივედი, ეხლა გაბრაზებით ეუბნება ლუკასაც, რომ ვაჟბატონო, შენ არ იცი რისთვის დაგიბარეო, რა გააფუჭეო? არ ვიციო. Შენ გააფუჭე კედლები, გააფუჭე დააფა, გააფუჭე ჟურნალები. Მე არ გამიფუჭებიო. Აი ჩვენ მო ვიდეო მასალაც ამახო ეს ეუბნება მარიანა, აგერ წარმომადგენელი სკოლის ამბობს, რომ შენ გააფუჭე, მოსწავლეებმაც შენ დაგასახელეს, რომ შენ გააფუჭე. Არ გამიფუჭებიო, ვერავინ ვერ იტყვისო ლუკამ თქვა, მე არავის არ დაუნახევარ და როგორ იტყვია რომ მე გავაფუჭე? როგორ რანაირად იტყვია? მე მყავს მოწმეებიო, მარიანა ეუბნება. აღიარე ახლა რომ გეუბნებიო, შენი გაკეთებულიო. არ ვაღიარებო, იმიტომ რომ მე არ გამიკეთებიო და შენ გინდა რომ ეგ საქმე მე დამაბრალო ლუკამ უთხრა. Ну, ისეთნაირად ელაპარაკებოდა ხმა მაღლა. Кисерс მოგიხრევ, მოგიგრეხ. Შენისთანეებისთვის ცოტასთვის მომიგრეხია კისერი? Ჩქარა ეხლაო, ჩქარა აღიარე შენი დანაშაულიო. Გაბრაზდა ლუკა, რაღა იწევდა ძალიან, ისეთნაირად ელაპარაკებოდა და ლუკაც გაბრაზდა, ხმამაღლე ელაპარაკებოდა. Მე ეს გაბრაზება ლუკასი ვერ სავქენი, გაიგე, ვერ მოვითვინე და ვეხვეწებოდი რომ დაწყნარდი დედა, მე ვთქარი, თუ შენი დაწერილია, დაწერე, აღიარებით ჩვენება, დაწერე და დაისვენე, მე ვთქარი, გეხვეწები თუ შენი დაწერილია. ცდილობდა მარიანა რომ ეს ბავშვი გაეღიზიანებინა მდგომარეობიდან გამოეყვანა და მოახერხა კიდევაც ბავშვი ჭკუაზე აღარ იყო. ისეთნაირად ნერვიულობდა. აიო ზუსტად შენი საქციელი თუ ეს უკვე რო გაბრაზდა ლუკა, მე იქიდან კიდე დაიწყო ახალი შანტაჟი წამოვიდა. შენი საქციელი თუ შენი მანერები თუ გადახოტრილი თმები თუ ეს კაპიშონიანი რო გაცვიაო, ზუსტად შენ ხარ გამკეთებელიო. შენ იცი სად გიკრავ თავსო? სადაც საჭირო აი გიკრავ თავს და იქ მოგხედავენო. მე შევშინდი მე ძალიან, ავნერიულდი, ტირილი დავიწყე. Ჩვენ დედა ახართ და ყველაზე უკეთ დაინახეთ ალბათ თქვენი შვილი რა ფსიქოლოგიურ სტრესში იყო, ხო? ანუ თავის თავს აღარ ეკუთვნოდა, ძალიან განერვიულებული იყო. მე რო ავნერვიულდი და ავტირდი, მქონდა მე თან წაღებული ტელეფონი და დავრეკავ მეთქი ბექასთან, ჩემ შვილთან თქო, შეიძლება დავრეკო მეთქი და ვისთანო და ჩემ შვილს დაურეკავ თქო და კაი დარეკე. Დავრეკე და ვეურეკავ ბექას და ვეუბნები რომ დედი მეთქი მჭირდები, ეს კედლები გაუფუჭებია სკოლაში და მოხდით პოლიციაში. გეხვეწები, ჩამოდით, უკცალი აქვს, ჭირდები მეთქი. ვერ გამოუშვეს ბექა. რაღაც ისეთი მდგომარეობა იყო რომ არ ვერ ჩამოვიდა. ქალაქში არ იყო. ქალაქში არ იყო, ხო. და ვინ არის ბექა და ვინ არის და ძმა არის. მე ვთხარი, ბექა არის ძალიან წარმატებული, რომელიც მე ვთხარი მაგალითია ლუკასთვის და ჯერა ბექასი ყველაფერი თქო, მე ვთხარი და დავალაპარაკებ და თუ რაღაცა მეთქი რჩევა დარიგებასაც მისცემს, ხო? არ დაუშლია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას აწყობდა რომ დალაპარაკებო და ოღონდაც ეღიარებინა ალბათ ეს დანაშაული. დაიწყო ახალი ტალღა შანტაჟის. აღიარე, რომ გეუბნები. შენი გაკეთებულია. ეხლა შენ ძმას იცი რას უზავენ ბექას შენი გულისთვის? გორში სწავლობს ბექა სამხედრო აკადემიაში. გამოაგდებენ, საქმეს გაუფუჭებენ. ვერსად ვეღარ იმუშავებს. ეს თქვენ თვალწინ ხდება. ჩემი თვალწინ ეუბნება, ჩემი ყურით მესმის.
და იქ მყოფსაც ყველას ესმოდა. Ამაზე ბავშვი სულ გაგიჟდა. Ადგილს ვეღარ ყოვილობდა. Მეც კიდე გზაბნეული. Არ ვიცოდი რა უნდა მექნა. Შენო ეუბნება ტელეფონითო შენი მიწერ-მოწერა მე მაქვსო რომ მეგობარს წერ რომ არ გაამხილო რომ მე დავწერე ეს ყველაფერი მე გავაფუჭე თორე თავს მოგჭრი შენ ესეთი ტელეფონში გაქვს მიწერილი მეგობარზე არა მოქო ლუკა მოთხრა ეს ჩემი ტელეფონიდან არ არის მიწერილია ანუ შანტაჟი იყო ერთი მხრივ ძმის ხსენება ხო ძმის ასევე რომ გაგიშვებთ მარტო მარიანასგან კი არისო იქ მყოფი 4-5 პიროვნება 4-5 ხო ვინც გაივლიდა და გამოივლიდა ყველა ეუბნება და ჩაალაგოს შენმა ძმამ ჩემოდანი ის ურჩევნია შენ თუ არ აღიარებ ამას ჩაალაგოს ჩემოდანი უკვე დროა რომ იქიდან გამოაგდებენ იმას საქმე გაუფუჭდება ვერსად ვერ იმუშავებს ვაი შესაძლოა არ იცი რა მოელი შენს გამო შენ ძმას იქ იყო სირაძე იყო ნუ მე მაგ დახასიათებული ვინც იყვნენ დიდი ხანი მიდის ეხლა მიდის როგორ ახლა ხან გავამერე მარიანა მითითებას აიღებს მერე ხო მოწმეები მყავსო ხო უთხრა მარიანამ და ვინ მოწმეები გყავსო მოიყვანეო და მოვიდნენ მეგობრები წანის სკოლის მეგობრები იმ პირველივე დღეს მოხდა ეს ხო იმ დღეს მოვიდნენ აი ამ შანტაჟის და ამის შემდეგ უკვე მოვიდნენ ისინი მოვიდნენ და დაждდნენ ყველაზე ემოციურად მძიმე რა მომენტი იყო ეს გოგონასთან დაპირისპირების ფრაგმენტი იყო ყველაზე რთული ყველაზე ძნელი გააცილა ისინი და შემოდის ლუკა გარედან და ჩემაც მამ დაადგინა რომ ჩემი ტელეფონიდან არაფერი არ არის მიწერილი
და ისა გახარებული ამბობს ჯო და ამან უთხრა მარიანა რომ მე ვიცი რასაც გავაკეთებ მე მივხედავ და მე მოხედავთ თქვენო ხო ეს იყო და გავიდნენ ისინი მე რა ჩვენ დავჯექით ისე ჩვენ წავიდეთო ლუკა მოთხრა უკვე 4 საათია გასული რაც იქ ვართ ჩვენ წავიდეთო არაო თქვენ აქეთ მობრძანდითო ისევე დაგვაჯინე ისე უკვე წავედით ნუ ახლა დაუწყო ისევ ხელახლიდან შანტაჟი აიო ამათმა ისევ შენ დაგადეს ხელიო შენ გონია არ თქვესო რომ შენ იყავიო არ იტყოდნენო ვერ იტყოდნენო იმიტომ რომ არ დაუნახევარო მაგათო და ვერ იტყოდნენო ხო და ისე რა ქვია ამასობაში ნუ ლუკამაც ცოტა ხმამაღლა რომ ისახნა ეს სიტყვა თქვა მილიციის ერთ-ერთი თანამშრომელი წამოვიდა უკანა მხრიდან უკანა იმიდან მაგიდიდან ადგა და დაგვიწყო გინება ისა ვიღაცამო ჩვენო ძაღლებად მოგიხსენიაო და მე იმის დედა პირდაპირ ყვირილით ნუ ესე იგი, არ ვიცი, რაღაცა სასწაულები ხდებოდა. სასწაული, არ ვიცი, ყველა მხრიდან გინება, ყველა მხრიდან შანტაჟი, გამვლელ-გამოვლელი, აი ბექას აზეოზავე, აი შერას გიზავე, აი გაგაგზანით სადაც საჭირო. ამ ხმაურზე, გინებაზე გამოვიდა ოთახიდან. მე არ ვიცოდი ვინ იყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იყო მილიციის უფროსის მოადგილე რევაზ მამასახლისი. რა ხდებაო? და შეიყვანა კაბინეტში ადექი ჩემთან წამოდი. უთქვენოთ. უჩემო არ უთქვია, ნუ არც მარიანას უთქვია რომ უნდა გავყოლოდი, მე კიდე შემეშინდა რომ უნდა გავყოლოდი თუ არ უნდა გავყოლოდი, დავიბენი, ძალიან დავიბენი. წამოვიწი ერთი წაისა და გავჩერდი ისე. შემეშინდა. ნუ ერთი 7 წუთი იყო იმ ოთახში ბავშვი. გამოვიდა ამ 7 წუთის მერე და სახე ქონდა ალეწილი რო იტყვიან, აი თვალები წყლიანი, ტიროდა, ტირილ ნამტირალებ დედი ქცემეს მეთქი დაგარტყა თქო და არ მომეწონა სახე. აი ნამდვილად ვიტყვი რო იმ ბავშვს გარტყმული ქონდა სახეში, მაგრამ ბავშვმა არ თქვა. შეაშინეს ეთყობა შეეშინდა. რა ხდება დედი მეუთხარი დაგარტყა თქო და არაო. კაპეზეთი დამემუქრაო. მოვიდა დაჯდა ტირილით. უმტყუნა იმ სიძლიერემ და ამ წინასწარ ერთად ორგანიზებულმა ამ ყველაფერმა და მიაღწიეს იმას რომ გატყდა კი არა ბავშვი, არ ვიცი, ალბათ წაშლილი იყო, ყველანაირად დარღვეული ჰქონდა თუ კი რამე ის ჰქონდა შიგნი ბავშვს. ანუ ეს იყო პირველი ფრაგმენტი, როცა უთქვენოდ დარჩა პოლიციასთან, ხო? არა, მე გამაგზავნეს მანამდე, დამავიწყდა ეგ რომ მეთქვა. Ну, ესე იგი, რომ მიდიოდა მარიანასთან დაკითხები და სად იყო ამ დროს ეს ბავშვი, როცა იქ წარწერები გაკეთდა სკოლაში, იმ დღეს სად იყო? მე ამდამ საათზე იყო ქართულის მასწავლებელთან მეუბნები. ქართულის მასწავლებელს ნომერი გააქვს, მეუბნება რომ შევამოწმოთ სად იყო ამ დროს. ტელეფონში არ მქონდა ნომერი, მეთქი სახლში მაქვს ბლოკნოტში მიწერია. გამომაყოლა მილიციის თანამშრომელი. მივედით სახლში, არ დაგხვდა მასწავლებელი და ურეკა რომ სახლში არ არისო და რა, მაშინ უწანდითო სახლში და მოიტანოს ბლოკნოტიო. ამ ხრის მანძილზე ლუკა იქ იყო დატოვებული. მაშინ რა მოხდა თქვენ რა იცით? მაშინ არაფერი არ ვიცი, ახლა ბავშვი არ უთქვია რა მოხდა და მეტი იმ დროს ორი ფრაგმენტი იყო ესე, როცა დარჩა მარტო, ხო? ერთი მაშინ და ერთი უკვე პოლიციის უფროსის მოადგილემ რო შეიყვანა თავისთან. და ლუკა ტირის აი აქედან გავაგრძელოთ. ლუკა ტირის რა თქმა უნდა შეშინებული გამოვიდა და ეს თვალებს ხო იწმინდოს და დედი დაწყნარდივე ხვეწები ვეფერები და არ შეიძლება დედ სასწრაფო შეიძლება გამოვიძახოთ ხო მეუბნება და შევხედე ესე მარიანას და ახო ეს იყო წამიერად რო შევხედე და იმან დამასრო სასრაფოს მე თვითონ გამოვიძახებ, თუ შეგატყობ რომ ცუდად ხარ. არ არის საჭირო სასრაფო. თვითო გავჩერდი მეც და უყურებ ბავშვ თვალებში, იქნებ რა ხდება, ხო? აი იმდენიც ვერ ვიძალე რომ სასრაფო გამომეძახებია. ნუ დაწყნარდა ეს ბავშვი ღვთისმადლით. დაწყნარდა, დამშვიდა. ეუბნება სოციალური სამსახურიდან რომ გამოვიძახო შეიძლებაო? არაო, შენო დედა შენი ყავს აგერ და არ შეიძლება სოციალური სამსახურიდან რომ გამოიძახო ვინმეო, არა გაქვს უფლებაო. მაგას მე გადავწყვეთ, გაქვს თუ არა სოციალური სამსახურიდან გამოიძახო ვინ. მე მეკითხება დე რა ვქნაო და დედა მე უთხარი დაწერე შვილო ხო არ მოკლავენ მაგის გულისთვის რა იქნება რომ დაწერო თუ შენი გაკეთებულია ოღონდ მე უთხარ. ხო და კაიო მაშინო დათანხმდა მე რა ბავშვი რომ დავწერ აღიარებით ჩვენებას.
უკვე 5 საათი ნახევარია გასული. წერთ და ვერ მოასწარით. დაწერა იმ ღამეს არ მოხდა. წადითო და ხვალმოდით 11 საათზეო, ანუ 11-ში. 11 რიცხვში. Кай, მივედით 11 საათზე, ზუსტად როგორც დაგვიბარა და, ну, დაიწყო ახლა, უნდა გააგრძელოს. იმ ღამეს არ მომხდა რა იმის დამთავრება. ჩაძინებით, ჩაეძინა, საჭმელიც არ უჭამია. შევაღებდი კარებს, მეთქი, მთავარია ბავშვი ხოს უნთქავს. არ შემიწუხებია არც მე. Ну, ეძინა იმ ღამეს. Წავედით და ისე რა ქვია, ხო, ну, თავისთავად რომ ისევ ტელეფონზე მივიდა საქმე. Messages da ar aris ek chemi telefonidan gagzavnilio mere gagvibras da am dros adekit ekhla tsabrzandito garet da me mivkheda am sakmes anu ar shedga aghiarebiti chveneba ver dazer luka apirevda eghiarebina tsatserebis ambavi magra mas tkhovda upro mets upro mets rom ragatsa ragatsa telefonze mitsera vigatsas ragatsa message dghesats ar vitsi ra message ze eubneoda ლუკამ რო უარი თქვა, გამოგყარა გარეთ ერთი სიტყვით, გამოგყარა. მაფოლოდი მისი აღიარება რომ წარწერები გააკეთა კედლებზე, არ ჭირდებოდა. ის და მაკმაყოფილი უფრო მეტ სიტყვოდა რაღაცას, ხო? ლუკა წამოვიდა სახლში, აიღო ციგნები, წავიდა მასწავლებელთან. არ იყო მოსული და დავრეკე და ისა გზაში ვარ რომ მითხრა და მალე მოვალო. მოვიდა ეს ბავშვი წამოვიდა სახლში. სულ 9:30 საათი ვიყავით ერთად. ერთი ლუკმა პური შეჭამა. მე ვეხვეწებოდი რომ თან მეთქი ცოტა დრო გავიყვანოთ რა და რაღაცაზე დაველაპარაკო. მოდი გაკვეთილი დაურეკე მე უთხარი ვინმეს და ჩაინიშნე ქართულისკო. ხო დარეკა ამანაც. დარეკა ჩაინიშნა გაკვეთილი. გავიდა ცოტა ხანი მე აქ ვზივარ ტელევიზორს უყურებ. ეს ბავშვი გასულა შემოსასვლელში აუღია ბოტასები, კურტკა ბოტასები ტუალეტში ჩაუცვამს, რომ მე მალე გასულიყო, რომ მე ვთქვა მიმეხედნა და სად მიდიხარ, რომ მე ვთქვა. ხო და უკვე კურტკას რო იკრავდა, მაშინ გავიგონე ხმა იმის ელვა შესაკრევეს და დედი სად მიდიხარ მე უთხარი და ამაღამ სახლში არ მოვალო. გავეკიდე, გავედი გარეთ და ნუ დაწევით ვერ დავეწეოდი აზრი არ ქვა. მაინც მე ვთხარი დედა, მაინც დაგაწერენებენ ამახსნა განმარტებით ბარათს და გეხვეწები, არსად არ წახვიდე. გაიქცა. დავრეკე უცებ მე ისევ მაგასთან დავრეკე, რომ შემოვრუნდი. მეთქი რა უთხრა იმან ისეთი იმ კაცმა, თვითონ ხო უფრო იციან რა დაუშავეს და იქნებ დამეხმაროთ თქო. და ისო შეშვის დაურეკეო იმაშიო, გორშიო, ჩამოვიდეს და ის მოგეხმაროსო. ეგეთი პასუხი გამცა მარიანა. მე კი დაურეკავ ჩემშვის, მარა თქვენ არ შეგიძლიათ არაფრით დამეხმაროთ მე უთხარი? არაო. კარგი, დაკიდა ყურმელი. დავრეკე თავისთავად ბექასთან, ბექა მაქეთ ძმაკაცებს გადმოურეკა. მთელი ეზო, მთელი უბანი ეძებდა ამ ბავშვს. და მოხდა ის, რაც მოხდა. და მე უკვე ეს ამბავი თვითონაც რო გაუგია, მე მირეკავს. რომ არსად გამოჩდა ლუკაო? არ გამოჩდაო მე, რომ მომიკლა ბავშვი. მე მირეკავს იქეთან, რომ არსად არ გამოჩდა, თუ გამოჩდეს გამაგებინეო. ავტონელიკო, რა შემთხვევაში ჩათვლით, რომ თქვენ შემთხვევაში სამართლიანობა აღსრულდა და იმ ნართულია ხა ლუკას რა შეგიცვლით, ვინ შეგიცვლით, ეს ალბათ არასოდეს არ მოხდება, მაგრამ როდის ჩათვლით თქვენ როგორც მოქალაქე, რომ თქვენ მიაღწიეთ სამართლიანობას და ვინც დააშავა დაისაჯა? ვინც დააშავა, ყველა უნდა დაისაჯოს. მარიანას უმაღლესი სასჯელის ზომა, რაც გათვალისწინებულია, აქ გამოსაძევიც ბევრი არაფერია. კადრები ჩანს, პიროვნებები ჩანს, მოწმეები ჩანს, გამამტყუნებელი შედეგები დევს. ბევრი, ძალიან ბევრი. 2-3 კი არა, ძალიან ბევრი. და რატომ არ უნდა დაისაჯოს? მამასახლისი არ უნდა დაისაჯოს? ის ირაძე არ უნდა დაისაჯოს, ვინც მახსოვს? აი ეს ბიჭი კიდე ერთი სახელდაგვარი ახლაც არ ვიცი, მაგრამ ამოცნობაზე რო წავა საქმე, ამოვიცნობ და იქაც დევს საბუთები ყველაფერი. მინდა სკოლის წარმომადგენლებსაც მოეკითხოს უფრო მეტი პასუხი.
Araperi, Ambos, Arundo, der Erti, Achus, der Lobiti, Kakwetili, Chait, Arabinat, Erger, Mainz, Ekit, Hatambosch, Stis, Rakchirs, Ratogag, et Risit, Magindota, Daerekat, Chemtis, et Quat, Ertisit, Quat, Quat, Gadam, Televikawi, Arvici, Amito Gaimetes, Esbauschiro, Magat, Skola, Sacheli, Dadi, Debashema, Deboda, Tuaseti, Sastiki, Samartlita, Isjeboda, Bauschi. Taurobas, Wechwezeb. Premier Miris Wechwezeb. Tavtho, Rommel Mazaigo, Tauis Tause, Pirat Kontrolle Mekneba, Me Lukas Esmut Gomareobaro, Gava Kontrolle, da Kurat Reba Mevaktioda. Tho, da Wachsenep, Gidevercero, Taisajos, Umaglesi, Zomit Mariana, Choloyanitz, da Ispirevi, Romlevis, Asi, Organisevula, Tirnan Chartuli, Lukas. Ergeht mit Gomare Obam dem Iranisch. Beuri Gismet hat keinen Dad, keine Sakischüli raut. Er ist egal, dass du Tratachlat seit Salem Zimian Bauirche, weil du Tizit Hom am Tretasch Mokhtari Tragedisan Bauja. Am Sakis Bauschubis Schubis. Die Bissam Zimari, die die Gulist Gewili Tutanapso, Schakarashvilis Schubis. Mert Magaz Leba Misest. Da behut Ebikuelas. Im პიროვნებებს რომ აღიარონ სიმართლე თქვან კიდევ ერთხელ სიმართლე არ შეუშინდონ სიმართლეს რომ აღმოიფხრას ბოლოს და ბოლოს ეს უსამართლობა მე მეგონა რომ ბოლო ვიქნებოდი დედა ასეთი ტანჯვისთვის გამეტებული ესეთი ზეწოლის ბავშვების დაღუპის ბოლო ვიქნებოდი რა რო იტყვიან მაგრამ არ აღმოჩნდა ესე ისევ მიმდინარეობს ამ ბავშვების არ აქვს მნიშვნელობა ეს ფსიქოლოგიური ზეწოლა იქნება ძალისმიერი ზეწოლა იქნება ზეწოლა ზეწოლაა ხო გაუფრთხილდონ თავის შვილებს მოეფერონ და სამართალი არ ვიცი როგორ უნდა ვიპოვოთ სამართალი მე არ ვიცი აბა რა შემიძლია ვთქვა